Ունդեպիտ պիրդապիր էթերշի, պրեմիար մինիսմայր այլ գարիբաշումա թանամ դեպուպա դատովա, մեն գանվարդա, դա աղսնա գադացխոտիլ ապիս միզեզի, ռոտացիս պրինցիպի, ասի աղսնաման, շիտա դեմոկրատի իդանգամոմ Գոյտխույս ամգադաց խոտրամի շեսախ եպ մոգ գեսալում էտ, բատոնարչու գմատլով գադաց եմ աշմոնացիլով, ուս ես ռոգործ մե պրեմիերիս պերի պրազի, իրակ լիղարի բաշուլիս պրերի պրազի գավակետ է էխլա, ման գանմարդար, ոմ ռո� Սաղամոս շիտովիսա, մոգես ամեմիտ, միվես ամեմիտ, չույնս տանամոգալաք էպս, ու պիրվել ես գավուլիսամ ինդա գիտխրատրում, չույն իսախելի սուպլեբո գունդի, կարտուլի ոցնեմբա, արիս, ամ շեմատ գեն լովիտ, սլում զատ կոպնեշիրոմ, ծլիլեպեպս մոգլետ գետխույթ իրվել հիկշի, ռոմ իրակ լիղարի բաշվիլմա միիղո գադացխոյտի լեպատ, հավատ միիղո ես գադացխոյտի լեպատ, տովեպս պրեմիեր մինիստրիս թանամ դեղոբաս իս Սակմյանոբաս գաղ ձելեպս պարտիա կարտուլիոցնըմբիս թամժդոմարիս պոզիցիազը խոլո գունդշի գայիմարդա պոլիտիկուրի կոնսուլտացիեբի դա պրեմիեր մինիստրիս թանամ դեղոբազը գանի խիլեպա իրակլի կոբախիձիս կանդիդատուրա։ Մե մինդա իսևերոգործ թելի գունդի գամոխատավուսամաս մեծ մինդարով մատլոբագադա ուխադո իրակլի գարիբաշվոլս կացեղուլի։ Սակմիանոբիստվիս ման սամիցլիս գամալոբաշի շից արմատաբի չեզլո ռթուլի դամ նիշոլովանի ամոցանեբիս շեսրուլեբա էսիղո Սակարտոլոս էյրոինտեգրացիս գզազը միղծեղուլի պրոգրեսի, կայկանա միղո կանդիդատի ստատուսի, դա ամաշի մաս կոնդա գունդի սսրուլիմ խարդաչերա, ես իղո էկոնոմիկ ուրի գանույի թարեպիս ուզրունալ խոպա, ես իղո ռեգիոն էպշի կատարեպուլի ռեպորմեբի, ինպրասրուկտուրուլի պրոեկտեբի, դա զոգադատ կոյխնիս ստրատեգիուլի ինպրասրուկտուրիս գանախլեբա, ամաստաներթատ բեվրի իսետի սակմի գակ էտարում էլի չույնս մոգալակ էպս ռատքման ունդա աղսողտը դա ամիս սրուլա չամոտլա ախլաշե ուծլեբելի է, ակվ է շեմիձլի է ի� հատքմ ունդամ զադարիս գանակձոս տավիս պասխուս գեպլովի շեսրուլեպա սարջանու ծելիա, դա չու են գավակ էթեպտ խոյլոպրիս իմիստույս, որոմ չու են սազոգադոյպաս, չու են սմոգալակ էպս, կոնդետ պրոգրեսուլի գանախլեբուլի պրոգրամա, որոմ էլիս մոմավոզ է իկնեմ որի ենտիրեբուլի, դա ասև է խավդետ լիդերեբի, դա իկունեն իսետի լիդերեբի ծարդգենիլի, որոմ էլիս նամդույլատը դամաջերեբուլա չեզլեբեն ան պրոգրամի Հավարավուտ իրակլի կոբախիձը մոյի ազրեմուտա պրեմիերովիս կանդիտատան։ Ուտք են իրույլը դեղ ոպցիալորը դատաստուրեպտրով ես ասի արձտա իրակլի կոբախիձս կանդիտատուրը պրեմիերիս թանամդեպովազը գանի խիլեպա։ Դի ախու ադաստորեպրում սորետ իրակլի կոբախիձիս կանդիդատուրա գանի խիլեբա պրեմիեր մինիստրիս թանամ դեպոբազ է, նուգա ուսրեպտ ռատքման ուդա մովուլ են էպս ծին, չատար դեպա, ուախլո ես դղեպշի կարտուլիոցնեմբիս կլիլոբա, մանամ դե չատար դեպակ իդևերթի պոլիս սապճոս սխդոմա, սայաց սուկո է պրեմիեր մինիստրիս ծարդգենաստան, նոմինիրեբաստան, դակավշիրեբուլի, գադացկոտիլ է բիքնեբա, շետավազեբուլի, գլիլոբիստույս, դա ուկե գլիլոբա մի իղեպս իմ գադացկոտիլ է բեպս գաղափորմեպ սաբոլոտ, ռոմոզեց պոլիս սապճոս սխդոմազեմ իմ շելետ, դա ամիս շեմդեք ուկե կանում դեպլոբի շեսամամիսատ, պրոցեսի գադային ասլուպս պարլամենչի, իսիտրում սագազապ խուլոս էսիա իխսնեբա, ուկո էկուս թեբերուալս, դա էկուսի թեբերուլիս կվիրաշի, ասև է ռեգլամենտիտ կատոլիսին է բուլից, այս էբի սրուլի դացույթ,
მოხდება პრემიერ-მინისტრის და მის მიერ წარდგენილი განახლებული მინისტრთა კაბინეტის დამტკიცება. Მე მინდა ასევე წარმატებები უსურვო Ираклий Кобахидзес, ჩვენი парламентში, ჩვენი პოლიტიკური გუნდის გამორჩეული ლიდერს, ასევე პარტია ქართული ოცნების თავმჯდომარეს, რომელმაც მართლაც უზრუნველყო პარტიის გაძლიერება, უზრუნველყო არაერთ არჩევნებში ჩვენი გუნდის დამაჯერებელი გამარჯვება, ასევე ისიც რომ თავად უძღვებოდა და იყო ლიდერი, რომელმაც საკონსტიტუციო რეფორმა გაატარა, ძალიან კომპეტენტური, განათლებული ადამიანია, ახალი თაობის პოლიტიკური ლიდერია, მას აქვს გუნდის სრული პოლიტიკური მხარდაჭერა და დარწმუნებული ვარ, რომ თავს გაართმევს უკვე იმ მნიშვნელოვან ეროვნულ ამოცანებს, რომელზეც აქამდე ჩვენ ერთად მუშაობდით. აი, რას შეცვლის ეს როტაცია? იმიტომ რომ თქვენ საკმაოდ დადებითად დაახასიათეთ ეხა პერიოდი, როდესაც ირაკლი ღარიბაშვილი იყო ამ თანამდებობაზე. წარმატებები, რომელიც მისი პრემიერ-მინისტრობის დროს მოიპოვა ქვეყანამ, მაგრამ როგორც თქვენ ამბობთ, თავად მიიღო ეს გადაწყვეტილება და ის ახლა ტოვებს თანამდებობას. აი, რას ცვლის ეს გადაწყვეტილება? ჯერ პირველ რიგში ქვეყნისთვის და მერე საინტერესოა პარტიისთვისაც. Тех, кидав ერთხელ ხაზგასმით მინდა ვთქვა, რომ ეს გადაწყვეტილება მან თავად მიიღო და ჩვენ პარტიის წევრ, რა თქმა უნდა. Თუმცა ამაში არ გეთახლებათ ოპოზიცია, ისე შეგიძლიათ მათ ბრალდებებსაც გასცეთ პასუხი. ისინი არ ფიქრობენ, რომ ხარიბაშვილი თავად მიიღო გადაწყვეტილება. ოპოზიცია რჩება კომენტატორის როლში, სამწუხაროდ ამის იქეთ უკვე საქმიან დისკუსიაში ვერ მიდის ოპოზიციის დიდი ნაწილი და ახლაც უბრალოდ კომენტატორის როლშია, როდესაც ჩვენ გუნდში საკადრო ცვლილებებზე საუბრობს. სინამდვილეში მათ გულებში ჩახედვის საშუალება რომ ქონდეთ, მირწმუნეთ, რომ როგორც ადრე, ახლაც არ არიან გახარებული ჩვენი გუნდის ასეთი კონფიგურაციით და იმ გადაწყვეტილებებით, რომელიც მიმდინარე წელს ჩვენმა პარტიამ საზოგადოებას შესთავაზა. Არის ძალიან მნიშვნელოვანი წელი საქართველოში და საზღვარგარეთაც. იცით, რომ არაერთ ქვეყანაში და თითქმის გლობუსის ნახევარზე ტარდება ასევე არჩევნები და ჩვენთვის ახლა განსაკუთრებით მნიშვნელოვანია, რომ გავაკეთოთ სრული კონსოლიდაცია ჩვენი გუნდის, ჩვენი რესურსების, რომ საქართველოს ერთის მხრივ შეინარჩუნოს ის პროგრესი, რომელიც აქამდე იყო მიღწეული საზოგადოების მხარდაჭერით და მიღწეული ქართული ოცნების ხელისუფლების მიერ, და ასევე გადაერთოს დროულად და ეფექტიანად ახალ ამოცანებზე, რომელიც კანდიდატის სტატუსის მიღების შემდეგ, ასევე იმ ეკონომიკური და პოლიტიკური რეალობის დადგომის შემდეგ ჩანს, რომელიც არის უფრო დიდ რეგიონში, ფართო რეგიონში, და აქ საქართველოს აქვს ძალიან მნიშვნელოვანი როლი. მე დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენი გუნდი შეძლებს ამ ამოცანებს თავი გაართვას თავრობა უკვე ირაკლი კობახიძის ხელმძღვანელობით და პრემიერ-მინისტრი, ყოფილი პრემიერ-მინისტრი ირაკლი ღარიბაშვილი უკვე პარტიის თავმჯდომარის პოზიციაზე მაქსიმალურად შეძლებენ, რომ ჩვენ ეფექტურად მივახციოთ ჩვენს ამოცანებს, რაც მთავარია. ეს არის მანდატის განახლება ჩვენს მოქალაქეებთან არჩევნებში და ჩვენ ვემზადებით დამაჯერებელი გამარჯვებისთვის და უკვე არჩევნების შემდეგ, რა თქმა უნდა, ახალი პოლიტიკური ციკლი, ახალი ამოცანები და ის რეალობა, რომელიც ჩვენი ქვეყნის წინაშე დგას. მეწუნეთ, რომ გავაკეთებთ მაქსიმუმს, რომ ჩვენი ქვეყანა იყოს წარმატებული და ჩვენმა ქვეყანამ შეძლოს კიდევ უფრო მეტი პროგრესის მიღება. ბატონ არჩილ, ამის მიუხედავად მაინც არის კითხვები დღევანდელ როტაციის გადაწყვეტილებაზე და ინფორმაციაზე. თქვენც ჩამოთვალეთ და კიდევ მეც გამიმეორებ, რომ ირაკლი ღარიბაშვილის პრემიერობის პირობებში მოეწერა ხელი ასოცირების ხელშეკრულებას, მისი პრემიერობის დროს მიიღო ქვეყანამ კანდიდატის სტატუსი. ანუ ამ მიმართულებით თითქოს მას წარმატებული, ესე ვთქვათ, ხელწერა აქვს. ამიტომ არის გაუგებარი ოპოზიცია რო გადავდოთ გვერდზე, ან ოპოზიციის პოლიტიკური განცხადებები რომ არ მივიღოთ ახლა მხედველობაში, აი ამ გადაწყვეტილებების და ფონ ამ ესე ვთქვათ ნაბიჯების ფონზე გაუგებარია, რატომ მოხდა ეს საკადრო ცვლილება? ანუ რა განსხვავებულ გზავნილს გადაწყვეტილებებს შემოთავაზებს ახალი ხედვა?
გავიგე თქვენი კითხვა, ოპოზიციაზე გიპასუხეთ, ახლა კი ალბათ უფრო ამოწურავად ჩვენს მოქალაქეებს უპასუხოთ ამ კითხვაზე. უპირველეს ყოვლისა, ირაკლი ხარიბაშვილმა თავად მიიღო ეს გადაწყვეტილება, მან ჩამოთვალა ძალიან მნიშვნელოვანი არგუმენტები, ეს არის შიდა პარტიული დემოკრატია, რაც ნიშნავს ცვლილებები, არის რა თქმა უნდა периодуват да ეს არის ნორმალური პარტიაში ეს ხდება კონსულტაციების გზით და ყველა რესურსების მაქსიმალური გათვალისწინებით ერთი მეორე მან ისაუბრა ასევე როტაციის პრინციპზე და ფიქრობ ძალიან ღირსეული არგუმენტი დაასახელა როდესაც თქვა რომ გუნდში არის არაერთი გამორჩეული ლიდერი და უნდა მიეცეთ ამ ლიდერებს საშუალება რომ თავისი პოტენციალი დახარჯონ და თავისი თავი ასევე გამოავლინონ. დამატებით ვიტყოდი რომ 3 წლის განმავლობაში იყო პრემიერ-მინისტრი თან უკვე მეორედ და თუ თქვენ ნახავთ ბოლო 30 წლის განმავლობაში პრემიერ-მინისტრების საქმიანობის ვადებს საშუალოვადას მინაკითხათ ეს თუნდაც ევროპული სტატისტიკითაც ეს არის საკმაოდ კარგი პერიოდი ნებისმიერი პრემიერ-მინისტრისთვის. დაუმატებდი მის კიდევ ერთ არგუმენტს, ასე მან თქვა რომ ის თulis რომ მან შეასრულა მნიშვნელოვანი სამუშაო, ის ამოცანები, რომელიც მისთვის იყო პრიორიტეტული და განსაკუთრებული მნიშვნელობის, ან მან ჩათვალა როგორც ჩანს რომ დრო არის უკვე მოხდეს ეს განახლება და უკვე ახალი შემადგენლობით მთავრობამ უზრუნველყოს ახალი ამოცანების და ახალი რეალობის მართვა, რაც ძალიან მნიშვნელოვანია და მინდა ამაზეც გამომახვილო ჩვენი საზოგადოების ყურადღება არის ის რომ საკონსტიტუციო რეფორმით ჩვენი ქვეყანა უკვე არის საპარლამენტო მმართველობის მოდელით მუშაობს, გადავდივართ სრულად პროპორციულ არჩევნებზე, პარლამენტის როლი ქვეყნის მართვაში არის გაზრდილი და ასევე ძალიან მნიშვნელოვანი და სიმბოლურია ის, რომ ახალი პრემიერ-მინისტრი უკვე საპარლამენტო გამოცდილებით, საპარლამენტო პოლიტიკის გამოცდილებით გადადის სამუშაოდ მინისტრთა კაბინეტში. აი, მოდით, ახალი პრემიერის თავარ ამოცანაზეც ვისაუბროთ. კი ბატონო, გამოწვევაზე. ღარიბაშვილმა დაასახელა, რომ საარჩევნო წელიწადში შევდივარ და ამიტომ ეხლა ერთ-ერთი მთავარი მისია არის ის, რომ ქართულმა ოცნებამ 2024 წლის საარჩევნები დამაჯერებლად მოიგოს. რას ცვლის ეს ახალი გადაწყვეტილება საარჩევნო თემატიკის თვალსაზრისით ქართული ოცნებისთვის, ასევე ოპოზიციასთან ურთიერთობაში? საინტერესოა, აი თქვენ თქვით, რომ მანდატის განახლება უნდა მოხდეს ქართული ოცნებისთვის, განახლება ახალ სიახლესთან არის, ახალ სახეებთან არის დაკავშირებული და ოპოზიცია დღეს მაგალითად, როდესაც ამ სიახლეს იგებდა, ამბობდა რომ განახლება როგორ გამოდის, ირაკლი კობახიძე კარგად ცნობილია როგორც ქართული პოლიტიკისთვის, ისე საზოგადოებისთვის. აი რა პასუხი გექნებათ თქვენი ოპონენტების მისამართით? ახლა ოპოზიცია თუ მანდატის განახლებას და გუნდის განახლებას ერთმანეთში ურევს, ეს მათი პრობლემაა. უბრალოდ ამაზე სერიოზული კამათი არც შეიძლება მათთან. რაც შეეხება მანდატის განახლებას, დიახ, დემოკრატიული არჩევნები პერიოდულად ყველა დემოკრატიულ და განვითარებულ ქვეყანაში ტარდება, იმიტომ რომ პოლიტიკურმა პარტიებმა გადაამოწმონ თავისი ნდობა და საზოგადოებასთან ერთად შეაჯამონ ის, რაც გააკეთეს, ასევე შეაფასონ ის, რის გაკეთებას საპირებენ მომავალში. სწორედ ამას გეგმავს ჩვენი პოლიტიკური გუნდი, თვლით რომ ზურგს გვიმაგრებს გამოცდილება, ზურგს გვიმაგრებს არაერთი წარმატებული რეფორმა და რაც მთავარია, ეროვნულ ამოცანებთან მიმართებით ის შედეგები, რომელიც დღეს თითოეულ მოქალაქეს ეამაყება. ეს არის საქართველოს მშვიდობა და უსაფრთხოება, ეს არის ორნიშნა ეკონომიკური ზრდა და ჩვენი ეკონომიკის არსებითი ზრდა და ეს არის, რა თქმა უნდა, ევროინტეგრაციის პროცესში მიღწეული პროგრესი. Ну, რა თქმა უნდა, ამ ყველაფერს თუ ჩავშლით ცალ-ცალკე, შეგვიძლია ბევრი ვისაუბროთ რეგიონებში ინფრასტრუქტურის განახლებაზე, შეგვიძლია ვისაუბროთ საქართველოს ლოჯისტიკურ შესაძლებლობებზე, თუ როგორ გაკეთდა ეს მაგისტრალები, შეგვიძლია ვისაუბროთ განათლების სფეროში დაწყებულ რეფორმებზე, ჯანდაცვაზე, რომელიც გახდა ნამდვილად ევროპული და დაუბრუნდათ მოქალაქეებს, ჩვენი ხელისუფლების პირობებში პენიტენციურ სისტემაში გატარებულ რეფორმებზე და ადამიანის უფლებებზე, ასე რომ ჩვენ გვაქვს
გაკეთებული საქმე, რომელიც მომავლის და სამომავლო პროგრამასთან ერთად მოქალაქეებისთვის თვლით, რომ იქნება საინტერესო, ჩვენ თვლით, რომ განვაახლებთ მანდატს, რაც ნიშნავს, რომ მივიღებთ მხარდაჭერას, რომ მომავალში ჩვენმა პოლიტიკურმა გუნდმა აიღოს პასუხისმგებლობა ქვეყნის მართვაზე. რა თქმა უნდა, აქ არ გულისხმობთ, რომ მომავალშიც ასეთი სუსტი ოპოზიციის ფონზე თვლით, რომ ქვეყანამ უნდა განაგრძოს მუშაობა, ჩვენ გვჭირდება უფრო ძლიერი პოლიტიკური სისტემა, უფრო შედეგზე ორიენტირებული პოლიტიკური სისტემა და ისეთი ოპოზიციური პარტიები, ვინც გაგვიწევენ უფრო პროფესიონალურ ოპონირებას პარლამენტში თუ მის გარეთ. აი, ასე წარმოგვიდგენია. ბატონ არჩილ, ეხლა თქვენ მომავალი რა შეეხება ამცვლილებას, რა გავლენა აქვს? დიახ, აი, გამოწვევას ამცვლილებას რა გავლენა აქვს? ამაზე მინდა მოკლედ გიპასუხოთ, რომ პოლიტიკური გუნდი არსებითად რჩება იგივე კონფიგურაციით, შესაბამისად ჩვენ ერთად შევეცდებით, რომ ჩვენი პარტიული ამოცანები, რომ მოვიგოთ არჩევნები, მაგრამ რაც უფრო მნიშვნელოვანია, ჩვენი ქვეყნისთვის მნიშვნელოვანი ეროვნული ამოცანები შევასრულოთ. არ დავკარგავთ არც ერთ რესურს, არც ერთ ადამიანს, რომელმაც გააკეთა საქმე, რომელსაც აქვს გამოცდილება და უნარი, რომ მომავალში შეიტანოს წვლილი. რაც შეეხება ირაკლი ღარიბაშვილის გადასვლას უკვე პარტიის თავმჯდომარის პოზიციაზე, ის არის გამოცდილი პოლიტიკოსი, მას აქვს, რა თქმა უნდა, მხარდაჭერა, აქვს ძალიან დიდი ცოდნა უკვე დაგროვილი, თუ რა ხდება სახელმწიფოში თითოეული მიმართულებით. შესაბამისად, კამპანიას, როდესაც უკვე დავიწყებს საარჩევნო კამპანიას, ის იქნება აქტიურად ჩართული როგორც ლიდერი ამ ყველაფერში. კიდევ ერთხელ მინდა მას მადლობა გადაუხადო, წარმატებები უსურვო ირაკლი კობახიძეს, მჯერა რომ ჩვენ შევძლებთ კიდევ უფრო მეტის გაკეთებას და მეტი პროგრესის მოტანას ჩვენი. მადლობთ. არჩილ თალაკვაძე იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი.